პროფკავშირების გაერთიანება და არასამთავრობო ორგანიზაციები შრომის პოლიტიკის დაუყოვნებლივ გადახედვას მოითხოვენ. მათი განცხადებით, ქვეყანაში არსებული ინსპექტირების ორგანო აღსრულების სუსტი მექანიზმების გამო რეალური პრობლემების მოგვარებას ვერ ახერხებს. არასამთავრობო ორგანიზაციები ბიზნესის წარმომადგენლებს დასაქმებულთა შრომითი უფლებების დაცვისკენ მოუწოდებენ და ბოლო პერიოდში სამსახურეობრივი მოვალეობების შესრულებისას დაღუპულთა და დაშავებულთა მზარდ ტენდენციაზე მიუთითებენ. ერთის მხრივ დასახვეწია საკანონმდებლო ბაზა სტანდარტებთან დაკავშირებით და მეორეს მხრივ ის სტანდარტები, რაც არსებობს, ანუ ის საკანონმდებლო სივრცე, რაც არის ქვეყანაში, მისი იმპლემენტაციას გახლავთ პრობლემა, იმიტომ რომ არ აგვაქვს რეალური შრომის ინსპექცია. შრომის ინსპექტორების არსებული მექანიზმი უნდა გარდაიქმნას და ის უნდა გახდეს გაცილებით ეფექტური იმისთვის, რომ დაასხვიოს იმგვარი შემთხვევები, რომელსაც ყოველდღე ვიგებთ ჩვენ მედიის საშუალებით, ძალიან ბევრი ათეულობით დაშავების და გარდაცვალების შემთხვევას ამ შავ ადგილებზე.